ახლა შემოგვერთება პირდაპირ ეთერში ჩვენი კოლეგა თათა გულიკაშვილი, როგორც თავად დაგვპირდა ადრენალინის მოზრდილი დოზით. თათა, დილომ შვიდობისა, რას გვიმზადე? შეაცდები მანქანი და გაწონასწორებული გადავიდე. დილამშვიდობის ხალხო. ნუცა არ ვიცი თუ გიცდია. აიმე, ეს იმხელა ადრენალინი არა, აუცილებლად უნდა ცადა ერთხელ მაინც ამის გაკეთება. ჩვენთან ერთად არიან ადამიანები, რომლებიც განსაკუთრებული ენთუზიაზმით ემზადებოდნენ ჩემპიონატისთვის, რადგან იყო ვარაუდი, რომ COVID-19-ის გამო ეს ჩემპიონატი არ ჩატარდებოდა. ჩვენთან არის გიგი ტუღუში, საქართველოს დრიფტის სერიების დამფუძნებელი. გიგი, მითხარი, რას გვიმზადებთ დილამშვიდობის? რას გვიმზადებთ და თუ არის ცნობილი თარიღი, როდის ჩატარდება ჩემპიონატი? ჩვენ პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ პირველები ვართ, ვინც ასე ვთქვათ, სეზონს გავხსნით სპორტებიდან, იმიტომ რომ ჩვენი არის ყველაზე უკონტაქტო სპორტი და ყველაზე უსაფრთხო ამ პირობებში, რაც დღეს გაგვაჩნია. ამიტომ პირველ რიგში, როგორც კი ნებას დართავენ, რომ შეიძლება ჩატარდეს ნებისმიერი სპორტული აქტივობა, პირველი ვიქნებით, ვინც ამ ყველაფერს დავიწყებთ. რა თქმა უნდა, ამას მინიმუმ 3 კვირით ადრე დავაანონსებთ, რომ სპორტული ავტომობილები ყველა მოემზადოს, თვითონ რბოლელები მოემზადონ, სპონსორები, ასე შემდეგ, ასე შემდეგ და უკვე მთელი შემადგენლობით და მთელი ძალებით ძალიან მაგარ სეზონს გელოდებით, ველოდებით და გპირდებით ყველას. შარშან მე დავესწარე ჩემპიონატს და იყო აი სასწაული, ძალიან დიდი კონკურენცია იყო. წელს რა ხდება? მდგომარეობით ხო არ მოემატა რაოდენობა მსურველი? კი, დაახლოებით გასამაგებულია, წელს იყო ყოველ შემთხვევაში და ნახოთ ახლა. იმედია ხელს არაფერი შეგვიშლის, იმიტომ რომ სპონსორები ძალიან მოწადინებული არიან, იმიტომ რომ ვერაფერს ვერ აკეთებდნენ აბსოლუტურად და შანსი მიეცემათ, რომ ჩაერთონ ამ ავტომობილებში და ასე შემდეგ და იმედი გვაქვს ყოველას ეყოლება სპონსორი, იქნება ძალიან მაგარი სეზონი და ყველა მოასწრებს ავტომობილის აწყობას. ყოველას წარმატებას უსურებ. ჩვენთან ერთად ასევე არის საქართველოს საავტომობილო ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი მეულუდი. მეულუდ, ორი კარგი ამბავი გვაქვს თქვენთვის. მოდი დავიწყოთ იმით, რომ დედაქალაქის მერიამ გადმოგცა ტერიტორია, სადაც შეძლებთ ვარჯიშს. ეს რამდენად შეუწყობს ხელს ავტოსპორტის განვითარებას? ხო, ნუ პირველ რიგში შანსს გამოვიყენებ და მადლობას ვიტყვი ამისთვის, რა თქმა უნდა, და ყოველს სახელით აბსოლუტურად, იმიტომ რომ ყოველს უფრო მეტად ჭირდა სივრცე, სადაც მოახერხებდით ვარჯიშს. ეხლაც ხო ხედავთ, ვითხოვეთ ეს სივრცე იმისთვის, რომ ეს ყველაფერი გადაგვეღო და ძალიან მაგარი, რა თქმა უნდა, ყველა მოყვარულსთვის მინდა ეს თქვა, იმიტომ რომ ძალიან მალე, ეხლა დაპროექტების პროცესში ვართ, ძალიან მალე უკვე გვექნება სივრცე ყველას, სადაც რა თქმა უნდა, ნებისმიერ დროს იქნება ღია კარები ნებისმიერი მსურველისთვის, იმისთვის რომ თავისთავად გამოავლინოს და ქუჩაში არ ვირბოლოთ, რა თქმა უნდა, აი ამ სივრცეში ბოლომდე შეგვეძლება რომ დავიხარჯოთ. და ყველაზე მაგარი ამბავი არის ის, რომ ევროპის ჩემპიონატზე საქართველოს წარადგენს მეულუდი. როგორ ემზადები მეულუდ ამისთვის? რას აკეთებ? მანქანა ხო არ შეცვალე, ან ძრავი ხო არ გამოცვალე? ძალიან ბევრი სამუშაო ჩატარდა კულისებში, ერთი შეხედვით შეიძლება არ ჩანს, მაგრამ ნუ ესეა, ძრავი ახალი გული ცემს ჩემს ავტომობილში, კოროტის ძრავია და ნუ სასიხარულო ის არის, რომ ევროპის ჩემპიონატზე წელს უკვე ორი ქართველი ვიქნებით, არადა 1000 მსურველიდან 50 საუკეთესო შეირჩა ევროპის მასშტაბით და ამ ორში სწორედ ორი ქართველია, მე და ნოდო კოდვა წარვადგენ საქართველოს, რაც რა თქმა უნდა ძალიან მიხარია და მომავალში უკვე მთავარი პრინციპი ის იყო, რომ საქართველოს ჩემპიონი და სწორედ საქართველოს ჩემპიონი დაიცავს ხოლმე საქართველოს ღირსებას. აცი შესაბამისად ყველას ეს სურს, რომ დრიფტში მიიღოს მონაწილეობა, ჩვენი კარი ღია, მოვიდნენ თავისთავად მოსინჯონ და ევროპის ჩემპიონატზე გაემგზავრონ. წარმატებებს გისურვებ და ერთი კითხვა კიდე, როდის არის ეს ჩემპიონატი, თუ არის ცნობილი თარიღი და ადგილი, სად იმართება? თარიღი ბევრჯერ გადაიწია, რა თქმა უნდა, ვირუსების გამო აგვისტოში იწყება ევროპის ჩემპიონატი, 5 ეტაპისგან იქნება უკვე შემდგარი, პირველი იქნება რიგაში, შემდეგ მეორე ეტაპი უკვე გერმანიაში, შემდეგ საფრანგეთში, პოლონეთში, ჩი ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ძალიან მაგარია, წარმატებებს გისურვებ. ეხლა ჩვენი შემდეგი ნომრისთვის მოემზადება მეულუდი, მანამდე მე გადავალ შეკითხვით თორნიკესთან. თორნიკე, რომელ ჯგუფში იბრძოლებ შენ და რამდენად რთულია იყო დრიფტერი? მოგესალმები, მივესალმები თქვენს მაყურებელს. წელს გამოვიყვე პროფესიონალების ჯგუფში,
Tarače, vasi artole, zai za artole. Tu šeit leba, ma kurabli stu supro, kasa ge biroi, kos profesional, levič gupši gamo valot, kvatornikem. Anu, iko, mo kvaru levita profesional, ta gupi, profesional, levs, met at peuri moj od hovebat, ta ga ovzelot, šalina. Zali artole, ari, mi daro, ai tu nas automobilizmom zade, va, ari, spiru likši zali artole, arci, tanari, se vidi, ca ušire bule. Pro didio mi guiceus profesional, lepši mi trebamo varu, lepši mi trebamo kvecku i lepši guiceus i aru li da, aru i naru in dop tirtu manicu. Rogor cvici jaseve, ძალიან ბევრი დეტალია, ესე მაყურებლის თვალით ძალიან მარტივია, რომ დაინახო, ლამაზად გადიან და ასე შემდეგ, მაგრამ არის ძალიან ბევრი დეტალი, რაშიც გეწერებათ ქულები. მაგალითად, საჭი არ უნდა გაასწოროთ, უნდა შეეხო ბოლომდე ზოლს მონიშნულს. მითხარი, ეს რამდენად ციртულეს წარმოადგენს შენთვის, როგორც მონაწილისთვის? საკმაოდ რთულია, იმიტომ რომ ძალიან დიდი ადრენალინის ქვეშ ვიმყოფები, როცა უკვე სტარტზე გახარ, მანდ უკვე პიკი არის, მაგრამ როგორც დაიზარდები, უკვე გეშვება ყველაფერი, რა. მაგრამ აი სტარტზე, სტარტი დანხაზე გაიარე, ეს არის აი ეს რაც ყველაზე მეტად კომპეტენიერებს თითოეულ ტვინკლს. წარმატებებს გისურვებ, ყველა მონაწილეს უსურვებ წარმატებას და როგორც გიგი მითხრა, გასამაგდა მონაწილეების რაოდენობა და იქნება ძალიან დიდი ხმაური ალბათ ამ ჩემპიონატზე. კლასები გაძლიერდა უფრო, ანუ პროფესიონალები და პროორი იქნება, უკვე ყველა იქნება დადუგული, ყველა იქნება სპორტულად მომზადებული და ანუ ორივე კლასში იქნება ძალიან დაძაბული და წვილში და სანახაობრივი, ანუ ორი დღე გვექნება ერთი ამბავი. მე ვიქნები თქვენ ძალიან დიდი გულშემატკივარი. ეხლა უნდა მოვემზადოთ შემდეგი ნომრისთვის, არ ვიცი ეს ნომერი როგორ უნდა აღწერო. გიგი დამეხმარება, როგორც ვიცი, უნდა მივიდე მონიშნულ ადგილას, ანუ ცენტრში და ჩემი უსაფრთხოების მიზნით მე ამ ადგილიდან არ უნდა გავინძრე. გოდერძი, ნუცა, ოთარ, ხوار ნერვიულობთ. შენ ძალიან ნერვიულობთ, მაგრამ გულწრფელად გითხრა და მე ვერ გავრისკავდი, ეხლა რასაც შენ აკეთებ. ნერვიულობა ადრეა, მე ეხლა გიგი თვალები უნდა ამიხვიოს. გიგი. დედა. თათა იქნება არ გინდა. კი, დარწმუნდა. მოიფიქრე კარგად. რახან ეგრე ენდობი მე. აუცილებლად მინდა, იმიტომ რომ ვერ და ვერ შევხედავ მანქანა როგორ მოძრაობს, მეორეთაც შემიკარი თუ შეიძლება გიგი. ვაიმე, ძალიან მეშინია. ხო, დამაყენე და გაიწია, არა, დამაყენე და გაიწია, ესე ვიდგე? ვაიმე. ესე იგი. ერთი. ვაიმე. მე ძალიან ახლოს ვარ. მე ესე თვალება ხვეული და ალბათ ყომში გახვეული გემშვიდობებით ხალხო. არ ვიცი, იმედი მაქვს კიდევ შევხვდებით ერთმანეთს. ძალიან ძალიან დიდი მადლობა მევლოდ. ვაიმე ღმერთო, ეს რა იყო? კარგი, დანარჩენი დავამშვიდობოთ თათას და ვაცადოთ რომ გამოვიდე შოკიდან, თუმცა მას აპლოდისმენტები იმ გამბედაობისთვის, რომელიც პირდაპირ ეთერში გამოიჩინა. ძალიან დიდი მადლობა მელუდ მელაძესა, თათა გულიკაშვილს და მის სხვა სტუმრებს. მოკლედ, მე მგონი ესპორტის ეს სახეობა საქართველოში ნელ-ნელა ვითარდება, ხო? იმიტომ რომ ვიცით რომ მზადდებოდნენ ჩემპიონატისთვის, რომელიც გადაიდო, მაგრამ როგორც დაგვპირდნენ, ის მონაწილეები ჩატარდება და თან ჩატარდება ძალიან მაღალ დონეზე. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ მე ვერც იმასვის ამ თრითის თათამ დაიწყო ჩართვა. დასასრულზე აღარც ლაპარაკობდა. წარმატებები და თათა დროულად დაგვიბრუნდება ძალიან დიდი. ადამიანები გაიგვიძა თილი ტელევიზორთან დაშ და უყურებს შიდა წრა და ავახვიეთ თავბრუ და ადრენალინი. ასე ადრენალინი. კი ბატონო.